საჩვენ ახლა მოვაწერეთ ხელეთიკის კოდექსი. ამას თემს საქართველოს მასშტაბით აწერს საჩვენო ადმინისტრაცია, როგორც ცენტრალური საჩვენო კომისია, ასევე საოლქო და საუბნო კომისიები. დღეს მოხდა 30-ში 12 საათზე. Და ეს ეთიკის კოდექსი აერთიანებს 4 ნორმას. ეს არის პირველი ის, რომ პატივი უნდა ვცეთ კანონს, შემდეგ უნდა ვიყოთ სამართლიანები, უკერძოებლები, აუცილებლად უნდა მოქმედებდეთ გამჭვირვალედ. ეს არის ყველაზე მთავარი. ისინი შემდეგ ხელმოწერი დადასტურებენ, რომ ისინი ეთანხმებიან აი ეთიკის კოდექსს. 13-ივე კომისიის წევრი ყველა უბანში უკვე საბოლოო სიაც გადავეცი ჩვენს, რომელიც არ შეიცვლება. Და არის უკვე დასუსტებული.